ათასზე მეტი დარგული ხე და 4000-მდე ბუჩქი. ხოლო 6 თვის განმავლობაში თბილისის მწვანე საფარი ამ ციფრებით შეიცვალა. დედაქალაქის გამწვანებაზე შადრევნების მოვლაზე კომპანია ეკოსერვის ჯგუფის ზრუნავს ქეთი ილურიძემ მთელი დღე კომპანიის თანამშრომლებთან ერთად სხვადასხვა ლოკაციაზე გაატარა. ქეთი დღეს ერთ საინტერესო ადამიანსაც გაგვაცნობს ეკოსერვის ჯგუფის თანამშრომელს, რომელიც გამხმარი ჭადრისგან მშვიდობის ქალღმერთს ქმნის. და შემდეგ უკვე სტომართან ერთად გავაგზავნებთ ამ თემაზე საუბარს. ეს არის წყავი, ბოლო დარგვარი და ვამთავრებთ ჭავჭავაძის ლოკაციას. ეს რეაბილიტირებული ჭავჭავაძის გამზირია. გამწვანებული თარგების ფართობი დაახლოებით 6000 კვადრატული მეტრია. აქ ეკოსერვისის ჯგუფის თანამშრომლებმა ეტაპობრივად ჯამში 1358 ძირის სხვადასხვა სახეობის ნარგავი დარგეს. დარგვის სამუშაოებამდე კი 2582 კვადრატულ მეტრ ფართობზე ნიადაგი ჯერ ნოყიერი მიწით დაამუშავეს და ბალახის დარგვის სამუშაოები ჩაატარეს. მიმდინარეობს მისი მოვლა პატრონობა. დღე-ღამის განმავლობაში, ღამის საათებში და დღის საათებში მაქსიმალურად ვცდილობთ არ მოვაკლოთ წყალი, არ მოვაკლოთ სასუქი, არ მოვაკლოთ გაკრეჭვა და ამას მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ის იყოს მოვლილი და ნაპატრონები. ჭავჭავაძის გამზირის გასამწვანებლად სხვადასხვა მცენარე შეირჩა. აღმოსავლური ჭადარი, ფოტინია, ბურთის ფორმის უთხოვარი, წყავი, წყვილფოთოლა, ბზა, მწვანე ნარგავის სახეობა აქ მრავალფეროვანია. აი აქედან მიწა მიუყარეთ, ეხლა რომ გააჩეროთ რა. დარგვების მერე ვიწყებთ უკვე ხამის სამუშაოებს, რა დროსაც იწყება მოწვა. აუცილებელია მოწვა ზის ჩასვლის მერე. ვცდილობთ რომ ყოველო გავალამაზოთ ჩვენი ქალაქი და ჩვენი წვლილი შევიტანოთ საშვილიშვილო საქმეში. ათასობით მექნება დარგული ამდენი წლების განმავლობაში. დედაქალაქის მასშტაბით გრძელდება პარკებისა და ურბანული გამწვანებული ზონების, ასევე გაზონის მოწყობა. მიმდინარეობს ხემცენარეების რგვა. ბუშის ქუჩის მიმდებარედ, რომლის ფართობიც დაახლოებით 10000 კვადრატული მეტრია, სარწყავის სისტემა მოეწყო, დაითესა ბალახი და დაირგო 2410 ძირი მწვანე ნარგავი. აქ პირველი თარგი ტერასულად მოეწყო. კახეთის გზატკეცილზე ძირითადი აქცენტი დენდროლოგიურ ნაწილზე, სარწყავის სისტემის მოწყობასა და განათებაზე გაკეთდა. გზატკეცილზე 21767 მწვანე ნარგავი დაირგო. 2020 წელს რეკრეაციულ სივრცეების ჩამონათვალში გაჩნდა ვაჟა-ფშაველას გამზირიც. ძეგლის მიმდებარედ 75 ძირი ფოტინია, 108 ძირი აბელია და ბალახი დაირგო. თბილისის მასშტაბით ბოლო 6 თვის მონაცემებს თუ შევაჯამებთ დედაქალაქის სხვადასხვა უბნებში 12525 ხე დაირგო, 3767 ბუჩქი. 74000 კვადრატულ მეტრ ფართობზე ჰიდროთესვის პრინციპით დაითესა და 3700 კვადრატულ მეტრ ფართობზე დაიგო ბალახი. ამის პარალელურად ქალაქში სანიტარული ჭრები გრძელდება. მერის ინიციატივით დაავადებული ფიჭვების მდგომარეობა საერთაშორისო ექსპერტებმა შეისწავლეს. ამ ეტაპზე მოჭრილია 48883 ძირი დაავადებული და ხმობადი ფიჭვის ხე. მინდოდა კიკვიძის პარკში გამომეხატა ეს მშვიდობის ძეგლი. ეკოსერვის ჯგუფის ახალი თანამშრომელი 62 წლის ჯიმ შერხუციშვილი კიკვიძის პარკში გამხმარი ჭადრისგან მშვიდობის ქალღმერთს ქმნის. ნამუშევრის შექმნის პროცესი რთული და შრომატევადია, თუმცა ფიქრობს, რომ დასრულებული მშვიდობის ქალღმერთი პარკს დამატებით ხილს შეძენს. გამხმარის ხილსგან გადავწყვიტეთ დაგვეკეთებინა რაღაცა სიმბოლო, რომელიც მე წარმოვიდგინია მშვიდობის ქალღმერთად. ვცდილობ, რომ ლაკი არ წაუსვა და უფრო ბუნებრივი სახე რო გქონდეს.
ციკვიძის პარკის ტერიტორიაზე კი, რომლის ფართობით 72.100 კვადრატული მეტრია, ჯამში 728 ხე და 5288 ბუჩქი დაირგო. პარკის ტერიტორია სრულად გამწვანდა. ბუჩქების სახეობები თბილისის ლანდშაფტისა და კლიმატის გათვალისწინებით შეირჩა. მოიწყო სარწყავის სისტემა, განათება და განახლდა ცოცხალი მწვანე ღობეები. სცენარეს როდესაც შეკრეჭავ, იმ ერთ გადაკრეჭილზე უფრო მეტი გამოდის, უფრო მეტი ყლორტი იზრდება, უფრო ივსება და ლამაზდება ამით. აი ეს არის სცენარისტვის აუცილებელი. დედაქალაქის მასშტაბით დაახლოებით 50-მდე შადრევნის მორეცხვით სამუშაოებს ეტაპობრივად ეკოსერვის ჯგუფი ახორციელებს. ახლაც ვაკის პარკში აი ეს შადრევანი რამდენიმე საათით გაითიშება და წყლის ჭავლის საშუალებით ამ შადრევის მორეცხვითი სამუშაოები დაიწყება. 2018-2020 წლებში ეკოსერვის ჯგუფმა რეაბილიტაცია 20 შადრევანს ჩაუტარა. რეაბილიტირებული შადრევნების პარალელურად ეტაპობრივად მორეცხვითი სამუშაოები ყველა ასეთ სივრცეში სრულდება. თბილისის მერიამ ეკოსერვის ჯგუფი 2018 წელს დააარსა და ამავე წლიდან ამ სამსახურის საქმიანობის სფეროც განისაზღვრა. ეკოსერვის ჯგუფი ქალაქში მასშტაბურ გამწვანებით პროექტს ახორციელებს. ასევე 2020 წლიდან მერიის ეს სამსახური კიდევ ერთ მნიშვნელოვან მიმართულებას იბარებს. იწყება თბილისის მცენარეული საფარის დაავადების კვლევა და მკურნალობა. დავბრუნდით სტუდიაში, როგორც დაგპირდით, ჩვენი სტუმარია ეკოსერვის ჯგუფის დირექტორი ბატონი ვახტანგ ნოზაძე და მოგესალმებით. დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. ქეთი ილურიძემ დაამთავრა მისი სიუჟეტი ამ სიტყვებით, რომ იწყებაო თბილისის მცენარეული საფარის დაავადების კვლევაო. რას ნიშნავს? და მკურნალობა. კი ბატონო, რას ნიშნავს ეს? ანუ აქამდე არ ხდებოდა და ახლა დაიწყება და როგორ მოხდება ეს ყველაფერი? არა, დედაქალაქში ფიტოსანიტარული მდგომარეობის შესწავლა და შესაბამისი წამლობები რეგულარულად ხორციელდება. აქ საუბარია უბრალოდ იმაზე, რომ ეკოსერვის ჯგუფმა გადაიბაროს ეს ფუნქცია, როგორც განმავლობა პერიოდმა აჩვენა, როგორც მოგეხსენებათ 2018 წელს შევიქმნით. ეს სწორი გადაწყვეტილება იყო, იმიტომ რომ რაც ეკოსერვის ჯგუფმა ჩაიბარა, მაგალითად გამწვანების მოლაპატრონობა, შადრევნების მოლაპატრონობა, სხვა ფორმირება თუ ასე შემდეგ, არც შეიძლება ცოტა ტრაბახიც გამოდის ჩემი მხრიდან, მაგრამ მე მგონი თვალშისაცემია ხარისხობრივი ზრდა, ანუ ხარისხის ზრდა არის თვალშისაცემი და ეხლა ვთვლით ჩვენ რომ უკვე განვითარდით და მოუძლავრდით საიმისოდ, რომ ეს მიმართულებაც ქალაქის ფიტოსანიტარია ბოლომდე ჩავიბაროთ. აუცილებლად უნდა შევეხოთ სანიტარულ ჭრებსაც, განსაკუთრებით გამხმარი ფიჭვების მოჭრას. ვიცით, რომ ამ ფიჭვების გახმობა დაავადებამ გამოიწვია, საინტერესოა ჩანაცვლება როგორ მოხდება. ისევ ფიჭვები დაირღვება თუ რაიმე სხვა მცენარე? პირველ რიგში ეს ძალიან დიდი პრობლემაა, რომელიც სათავეს იღებს 10-15 წლის წინ, როგორც საერთაშორისო კვლევებმა აჩვენა, ამ ეტაპზე უკვე შეუძლებელია ამ ფიჭვების გადარჩენა, ამიტომ მიდის ეს მასიური ჭრა, შემდგომ ჩანაცვლების მიზნით. და ამ მოჭრილი ფიჭვების ნაცვლად ჩვენ რისკების გარო დავაზღვიოთ და მომავალში კიდევ მსგავსი რამ არ მოხდეს, რომ ეთქვა და ერთ სახეობას კონკრეტულს გაუჩნდეს დაავადება, რომელსაც არ ეშველება და კიდე თავიდან გადასაჭრელი რო არ გახდეს ქალაქი, მაქსიმალური დივერსიფიკაციისკენ მივდივართ. შეგვაქვს როგორც წიწვოვანი, ისე ფოთლოვანი მცენარეები და მათ შორისაც სახეობებში კიდევ სხვაობა არის. ეს რეალურად ჩვენი დიდად ვერ ვერკვევი. ანუ შეიძლება ერთი სახეობისას დაემართოს რაღაც და გადადოს სხვა. ამიტომ იქნება არეულად. ეხლა ფიჭვებს დაემართა და ვერაფერს ვერ შველით, ხო იძულებული ვართ რომ მოვუჭრათ. რომელიმე სხვა ერთი სახეობით რო ჩავანაცვლოთ, ეხლა 10, 20 ან 30 წლის მერე ხო არ ვარ დაზღვეული რომ იქაც რაღაც გამოჩნდეს დაავადება, რომელსაც ვერ უშველით და ამიტომ ვცდილობთ რომ მაქსიმალურად იყოს დივერსიფიცირებული. გასაგებია. კარგი, ჭადარი, ხო, აუცილებლად, რომელიც მართლა თბილისთან ასოცირდება. განსხვავებული მოსაზრებები იყო ამ მცენარესთან დაკავშირებით, თითქოს უნდა მოიჭრას მთლიანად, ან სხვა მცენარით ჩანაცვლდეს. თუმცა ვიცით, რომ მტკვრის სანაპიროზე ჭადრების მთლიანი აღდგენა მოხდა, ხო? აი ამის შესახებაც რომ გვითხრათ. კი ბატონო, პირველ რიგში აი მითს რო შევეხოთ ჭადართან დაკავშირებით, რაღაც პერიოდი მეც ვიყავ ამ მითის ტყვეობის ქვეშ. ანუ რას ვერჩით ამ ჭადარს ვერ გავიგე, იმიტომ რომ ის ალერგიულობაზე საერთოდ ლაპარაკით ზედმეტია და ყველა სხვა პარამეტრით, იგივე ჰაერის დაბინძურებასთან ბრძოლით და შემაკავებელი თვისებებით, ჭადარი ძალიან ღირებული მცენარეა. ამიტომ რა თქმა უნდა ჩვენ ყიდულობთ და შეგვაქვს ქალაქში უამრავი ჭადარი, მათ შორის თქვენ რაც აღნიშნეთ
სანაპიროს ორივე ზოლის აღდგენა ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი იყო და ძალიან ვამაყობთ, რომ ამაში ჩვენი წვლილით შევიტანით. იგივე განხორციელდა სხვათა შორის აეროპორტის კახეთის გზატკეცილზე მთლიანად ჩანაცვლდა ერთ მხარეს და მეორე მხარეს ახლა მოსამზადებელი სამუშაოები იმედის გზის. ხო და იქ განსაკუთრებით დიდი ზომის სცენარეები და აეროპორტის გადასახვის გულისხმობ ალბათ. ხო, იქ ქონდა საშუალება, ქონდა უფრო დიდი მცენარეების შესყიდვის საშუალება და რა თქმა უნდა გავაკეთეთ. ანუ ყველა მათგანი გახარებულია, ეს დიდი არაფერში ხელს არ უშლის, პირიქით უკეთესია, იმიტომ რომ უფრო მალე გვექნება ის ეფექტი, რასაც ქვეს სრულყოფილი ხე და სხვა ადგილებშიც ქალაქში დიდი სიამოვნებით შევიტანთ უბრალოდ წელს რაც გქონდა უკვე დაირგო ეს აეროპორტის. ზოგადად რა პრინციპით ხდება ამ ხეების და ბუჩქების შერჩევა? ან რა არის ის მთავარი კრიტერიუმი? ზოგადად დამტკიცებულია რეესტრი სია მცენარეების, რომლებიც თბილისის კლიმატს ესადაგება. ეს სია არ შემდგარა იქ 2-3 ბიუროკრატი სპეციალისტი ან რა ვიცი როგორც გნებოთ მერიაში არ დამჯდა ეს საზოგადოებრივი კონსენსუსის შედეგად ჩამოყალიბდა. ყველა ვისაც კომპეტენცია ჰქონდა და ვისაც ინტერესი ჰქონდა მონაწილეობდა ამ პროცესში და ეხლა უკვე აი ამ დამტკიცებული სიიდან ხდება შერჩევა შესასყიდი მცენარეების და ბუნებრივია მე ქალაქში შეტანა. სად ახარებთ ხოლმე ამ მცენარეებს? ძალიან საინტერესოა, ხო? აი ამდენი მცენარე ამ შემთხვევაში ეს მცენარეები ჩამოდის საზღვარგარეთიდან, თუმცა ეკოსერვის ჯგუფს გადაეცა 6 ჰექტარი მიწა თბილისის ზღვაზე. რომლის განვითარებასაც ვაპირებთ როგორც სანერგემეურნეობას, რომ მომავლისთვის უკვე შესასყიდი არ იყოს ეს მცენარეები და უკვე ადგილობრივი ადგილზე თბილისში გამოყვანილი ენერგებით მოვამარაგოთ ქალაქი, რაც ფაქტობრივად სუი ფუნქციონირებს, ხო? სუი ფუნქციონირებს, ანუ სიტყვაზე ამოვარაგოს ხე გადარგავთ, მე ახალ დარგავთ და შესაბამისად ორი სუბთა ჰაერის ეს გაჩდება. წყარო, ხო? ძალიან კაია. კიდევ ერთი თემა ეს არის ქუჩებზე არსებული ხეების სხვა და ფორმირება. საინტერესოა ეს არის მხოლოდ ხეების ჯანმრთელობისთვის და ქუჩების ერთიანი იერსახისთვის თუ სხვა დატვირთვაც აქვს? პირველ რიგში ესთეტიური დატვირთვა აქვს, რა თქმა უნდა, რომ მოწესრიგებული ჩანდეს ქალაქი, გარდა ამისა თვითონ ხეთს საჭიროებს გადახალისებას, თქო გამხმარი ტოტების მოშორებას და ასე შემდეგ, მაგრამ გარდა ამისა აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა საგზაო უსაფრთხოების და მოძრაობის უსაფრთხოების თვალსაზრისით. იმიტომ რომ თუ აი ამ ხეებს არ მივხედავთ, გარე განათების ეფექტურობა მნიშვნელოვნად ეცემა ლამპიონებს და გარდა ამისა შუქნიშნების და საგზაო ნიშნების გამოკვეთვისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, რაც საბოლოო ჯამში აისახება როგორც ტრანსპორტის, ისე ფეხით მოსიარულეთა უსაფრთხოებაზე. და რაც შეეხება შადრევნებს. ბევრი შადრევანია ხო ახლა ვნახეთ სიუჟეტიდან და ისედაც ქალაქში რომ მოძრაობთ ხდება ხოლმე ხო ზაფხულობით განსაკუთრებით ბავშვები და არა მარტო ბავშვები ერთობიან ხოლმე და რამდენად არის დაცული უსაფრთხოება და თუ აპირებთ კიდევ რომ აი ამ შადრევნების რაოდენობა გაზარდოთ ქალაქში. უსაფრთხოების ნორმები მუდმივად მოწმდება. ჩვენ 2018 წელს გადმოგვეცა 45 შადრევანი თუ არ ვცდები 45-46 აქედან ნახევარი იყო ამორტიზებული და უმოქმედო. ამ პერიოდის მანძილზე პრაქტიკულად ყველა ჩაუტარეთ რეაბილიტაცია და ყველა მოქმედია 2-3-ის გარდა რომელიც წელს აუცილებლად გაიშვება. და გარდა ამისა დაგვემატა ახალი შადრევნები, ახალი პარკების რეაბილიტაციის ფარგლებში, მაგალითად ვეტერანთა შრომისა და დასვენების პარკი, რომელიც საზოგადოება უფრო კიკვიძის პარკის სახელით იცნობს, 2 ახალი შადრევანი დაგვემატა, გლდანის პარკში ახალი შადრევანი დაგვემატა და ვარკეთილის პარკშიც ახალი შადრევანი დაგვემატა. თან მინდა გავამახვილო ყურადღება, რომ ჩვენ წავედით ამ მიმართულებით, რომ ეს მოვაწყოთ ისეთი შადრევნები, რომლებთანაც ბავშვებს ექნებათ მაქსიმალური შეხება ამ წყლის ჭავლებთან, აი როგორც ვაკის პარკის შადრევნის კადრებში ჩანდა. უშუალოდ მისვლა შეეძლოთ ამ წყალთან ყველაზე კარგი მაგალითი, ნათელი მაგალითი ამის არის ბოლოს მოწყობილი ვარკეთილის პარკი, სადაც ამ ტიპის შადრევანია და რაღაც ასწაული ხდება, მან მთელი დღის მანძილზე გაგრილების ერთ-ერთი საუკეთესო საშუალებაა, როდესაც ქალაქიდან გასვლას ვერ ვახერხებთ. ამბობენ ცხელი ზაფხული გველისო. ხო, კიდე პლუს ეს ემატება. კიდე დავამატეთ შადრევნებს. ზივრის პარკის მწვანე საფარის მოვლას თქვენ გადმოგეცათ, ხო? სულ რამდენიმე დღე. შენ გაინტერესებს როდის შევძლებთ გაგორებას? კი. ხო, ამ თემაზე უკვე ვისაუბრეთ სიუჟეტის დროს. როდის გავგორდებით? სჭირდება გარკვეული დრო რეალურად, რომ გარკვეული დრო სჭირდება, იმიტომ რომ ახალი დათესილი ბალახია და მოძლიერება სჭირდება. დაახლოებით ეს ზაფხული უნდა გადავატანინოთ, ხო, ეგრე გამოდის. ეხლა ეს ზაფხული ივლისი აგვისტო ცოტა რთული იქნება მაგალითად და შემოდგომიდან კი ბატონო იმისთვის გეცდება ეს რომ შევიდეს ხალხი და ამ სიმწვანით ბოლომდე ისარგებლოს, ესე რომ
ნამდვილად არ დაუშვით არავის. აი თუნდაც მზიურში მორწყვეთი სამუშაოები ღამის განმავლობაში ტარდება, რომ დილოს უკვე დამსვენებლები დღეც მუშაობთ და ღამეც, ხო? ფაქტიურად 24 საათიან რეჟიმში მორწყვის ნაწილშიც ესე გვიწევს, იმიტომ რომ დღის მანძილზე, როდესაც მზე აწყვნებს მორწყვა არ შეიძლება პირიქით უარყოფითი შედეგი შეიძლება მივიღოთ, ამიტომ ეს იწყება სადღაც დილის 6 საათზე და მზის ჩასვლის შემდეგ ესე მუშაობენ ჩვენი თანამშრომლები ამაზე. მათ შორის იქ სადაც სარწყავი სისტემები არ აქვს გვიწევს ცისტერნებით წყალმზიდებით მორწყვა და ეს ბრიგადები წყალმზიდებთან დაკავშირებით მთელი ღამის მანძილზე დადიან ქალაქში და მთელი ღამის აი როგორ ფიქრობთ რა შედეგს გამოიღებს ეს 24 საათიანი შრომა? ანუ როგორი იქნება რამდენიმე წელიწადში მწვანე საფარი, თბილისის მწვანე საფარი? და თქვენ როგორი გინდათ რომ იყოს თბილისი თუნდაც რამდენიმე წლის განმავლობაში? ეხლა დღე არ არის რომ 250 ენერგია არ დაირგოს ქალაქში ეს იმ პროექტების მიღმა რომელსაც თუ გნებავთ მოგახსენებთ მაგალითად ვაკის პარკის სრული რეაბილიტაცია ჩატარდება უახლოეს მომავალში გლდანის პატარა ტბის გარშემო მოეწყობა ახალი საქალაქო პარკი თემქის ხევის და ვარკეთილის ხევის ტერიტორიაზე ეწყობა დიდი პარკები საქალაქო პარკები და პლუს ამას მიმდინარეობს ახალი აბსოლუტურად ახალი მიმდინარეობს ასევე მუშაობა დიღმის ჭალების პარკის მოწყობაზე ამ ყველაფერთან ერთად და იმის გათვალისწინებით რომ ჩვენ ვშრომობთ და ვცდილობთ რომ ტემპი არ დავაგდოთ და როგორც გითხარით აი 200-250 ხე მაინც ირგვება ხემცენარე ქალაქში 2-3 წელიწადში აბსოლუტურად განსხვავებული გამწვანება უნდა იყოს თბილისში, რაც შესაბამისად თბილისის ეკოლოგიაზეც აისახება. ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია ხომ რეალურად, რომ უფრო მეტად გამწვანებული ქალაქი პრიორიტეტია ბიუჯეტსაც ემჩნევა ეს ხელმძღვანელობის ქალაქის ხელმძღვანელობის მიდგომასაც ემჩნევა ჩვენ სრულ მხარდაჭერას გრძნობთ, მაგრამ ამავე დროს საკმაოდ მკაცრ კონტროლსაც. ნამდვილად პრიორიტეტია ქალაქისთვის გამწვანება. ვაჟას ძეგლთან დაკავშირებით უნდა კითხოთ აუცილებლად მიმდებარე ტერიტორიას. აი კადრში და სწორად ახლა მე მგონი მაყურებელიც კადრში ხედავს ამის შესახებ რომ გვესაუბროთ ამ პროექტზე. რამდენიმე ხნის წინ მივიღეთ გადაწყვეტილება რომ გაგვეახლებინა მან ტერიტორია, იმიტომ რომ მიმდებარე ტერიტორია საკმაოდ მოწესრიგებელი იყო და გამწვანებასაც ითხოვდა და 2-3 დღეში მოახერხეთ შევიტანეთ სხვადასხვა მცენარეები, აბელიები, ფოტინიები ნეკერჩხალიც დაურგეთ და რაც მე მგონი ლამაზი გამოვიდოთ ბალახი რაც თავარია ბალახი დაიგო და მე მგონი ვიზუალურად ბევრად უკეთესად აღქმადია ახლა ეგ ტერიტორია ვიდრე იყო ესეც იგივე პრინციპით ხო ამ ბალახის პრობლემა ის არის რომ ჯერ უნდა მოძლიერდეს და ჯერ არ შეუძლიათ ხო თუმცა ამ შემთხვევაში სხვა მეთოდით ანუ როლონური ბალახი დაიგო თქვენ მზიურის პარკი რო ახსენეთ იქ ჰიდროთესვის პრინციპით წავიდა იქ ამოსვლა სჭირდება და მოძლიერება და ეს შედარებით ჰიდროთესვა არის რაღაცა მოპნევითი ამბავი ხო მეც მინდა გავერკო ახლა რაღაცა არ ვიცი უბრალოდ ჭირდება და ზავდება და შეფრქვევის მეთოდით შეფრქვევის ხო აი ბევრი უცნაური სახელი გავიგეთ თუნდაც სიუჟეტის დროს ხემცენარის ახალ-ახალი ხემცენარეები ჩამოდის საქართველოში რომელიც აქამდე არ იყო და ირკვება დიახ, ჩამოდის უამრავი საკმაოდ დიდია სპექტრი ამ მცენარეების, თუმცა როგორც გითხარით, ყველა ეს მცენარე არის საზოგადოებასთან შეთანხმებული და იმ სიაში, რომელზეც ვისაუბრეთ. ანუ შემიესა და ესენი მარადმწვანეებია, ხო? ეს ბუჩქები რაც ირგვება, ხო? იმიტომ რომ ერთ-ერთი მე შევიძნე და ეგრე მითხრეს, რომ ეგრეა. შეიცვალა ამაზე ამბობდი? ხო. აი, რა ქვია ეს? ფოტინია, ხო, ფოტინია. სახელი როგორია? ფოტინია, ხო. და სეზონურად იცვლის ფერს. წითლდება, მომავარდის შეფერილობას იღებს ძალიან ლამაზი. ძალიან ლამაზია, ხო. აქვე მართლა ყველას ოცნებაა, რომ უფრო მეტად გამწვანებული იყოს ჩვენი ქალაქი, მაგრამ აქვე მინდა ვისაუბრო მოქალაქეების პასუხისმგებლობაზე, იმიტომ რომ ჩვენ თუ არ გავუფრთხილდით ჩვენს მწვანე საფარს და ჩვენს მწვანე ქალაქს, მაშინ მე მგონი შედეგი რა თქმა უნდა ისეთი ეფექტური არ იქნება, კი. კი ბატონო, ჩვენ გრძნობთ საზოგადოების მხარდაჭერას, მაგრამ მაინც უნდა ითქვას, რომ სამწუხაროდ არის ვანდალიზმის და რაც უნდა სამარცხინო იყოს ქურდობის შემთხვევებიც. ქურდობის, აი ყოფილა ასეთი შემთხვევა, რომ თქვათ ფესვიანად ხშირად არის განსაკუთრებით ყვავილების ამოღება არის არებად და ახლა რა ყოველდღეს რაღაცა მცირე ნაწილი ანუ საზოგადოების მხარდაჭერას და გვერდში დგომას ჩვენ ნამდვილად გრძნობთ ხა როგორ შეიძლება რომ გამწვანება არ უხაროდეს ხალხს და ძალიან ბევრ მადლობას. ანუ სურვილიც დიდია და დაკვეთაა რეალურად და იმიტოა ხო რომ აი მხელა რესურსია ჩართული ამ ამბავში, იმიტომ რომ მართლა საზოგადოების რეალურად დიდი დაკვეთა არის რომ ქალაქი იყოს გამწვანებული, იყოს რაც შეიძლება მეტი პარკი და მეტი წამოსაგორებელი და ბავშვების გასართობი ატრაქცია. ამაზია აუცილებელიც არის. რა თქმა უნდა. ხო, და ჯანმრთელობისთვის აუცილებელი სუფთა ჰაერი. ვაკის პარკზე უნდა კითხოთ აუცილებლად.
როგორც ვთქვით, ვაკის პარკის რეაბილიტაციაც იგეგმება და რეაბილიტაციის შემდგომ ბევრად უფრო მეტი მწვანე საფარი გვექნება ამ ტერიტორიაზეც, ხო? კონკრეტულად ის მონაკვეთია, სადაც მაგალითად მოქალაქეები დადიან და სეირნობენ თუ მთლიან ვაკის პარკზე? მთლიან ვაკის პარკზე 16 ჰექტარზე. გავრცობაზეც არის ვაკის პარკის საუბარი. პროექტი არის უკვე და ჩაშვებულია ტენდერი რეაბილიტაციაზე. გარდა ამისა ძალიან მნიშვნელოვანია კადრშიც მოხდა ვაკის პარკის კასკადი, შადრევნის კასკადი, რომელიც ზევიდან კასკადურად ეშვება. ამის სრული რეაბილიტაციაც მოხდება და ესეც ჩაერთვება, რომელიც 10 წელია მე მგონი არ ჩართულა და უნიკალური ნაგებობა უმოქმედოდ დგას დედაქალაქში, რომელიც შეიძლება ერთ-ერთი სავიზიტო ბარათი იყოს დედაქალაქის. თქვენ ახსენეთ რამდენიმე პროექტი, რომლის განხორციელებაც იგეგმება გამწვანების კუთხით, რა თქმა უნდა, ეს ყველა პროექტი პარალელურ რეჟიმში მიმდინარეობს, ანუ ერთდროულად უნდა ველოდოთ აი ამ შედეგს თუ რიგ შემთხვევებში მიმდინარეობს პროექტირება, რიგ შემთხვევებში გამოცხადებულია უკვე სარეაბილიტაციო სამუშაოები და რიგ შემთხვევებში, მაგალითად დიღმის ჭადების შემთხვევაში მიმდინარეობს საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებთან მოლაპარაკება, იმიტომ რომ ეპიდემიამ მოგეხსენებათ ყველა დააზარალა, მათ შორის დააზარალა ჩვენი ბიუჯეტიც და დამატებითი სახსრების მოძიებაზე ლაპარაკი, მაგრამ ყველა ეს პროექტი პრაქტიკულად გადაწყვეტილია, რომ განხორციელდება და უახლოეს მომავალში შეემატება დედაქალაქს ახალი სარეკრეაციო სივრცეები. წარმატებას გისურვებთ, ძალიან გვინდა რომ ჩვენი ქალაქი იყოს სულ მწვანე, სულ. ხმა მაღლა და სიამაყეთ რო ეტყვი, რომ მე მწვანე ქალაქში ვცხოვრობ და ძალიან დიდი მადლობა თანამშრომლობთ. და დიდი მადლობა იმ ადამიანებს, ვინც მთელი პანდემიის განმავლობაში მუშაობდა და ამწვანებდა ჩვენს პანდემიის დროს რომ ქალაქში სუნი იდგა რაღაცა გაწმენდილი სუფ და აი ეგეთ ქალაქს ვისურვებდი. კი, ნამდვილად ჩვენი ოცნებაა და იმედი დავიტოვოთ რომ მადლობა, უღრმესი მადლობა. კი, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ჩვენი სტუმარი იყო მაყურებელს შევახსენებ ეკოსერვის ჯგუფის დირექტორი ვახტანგ ნოზაძე. დიდი მადლობა.